Artoli Gundis Sarchono Ponchi Gadaritsuli Solidori Shemotsirulobebi Khelisuflebis kidev erti favoriti samshinablo kompaniistvis dametebiti privilegiebis minchebis saphudzveli xteba. Konkurentsiisa da shesqidobis saagento SHPS Zimos egrezodebul tetr siashi aregistrirebs. Sakhmelnitsipo proektebis aktiuri monatsile kompaniya Ameri da nakhali sheghavatebit isargeblebs. Mtavrobis mpharvelobis kvesh Zimo elektronul tenderebshi sakvalifikatsio dokumentebisa da sabanko garantiebis tsardgenisagan tavisuphdeba. Nakhet rogoria biznes tsarmatebis kartuli formula. Araerti mogebuli tenderi shemdeg 21 million 800000 laris ghirebulebis sakhmelnitsipo shekveta SHPS Zimom Aqarashi satamjeli sasaghebat Batumis meriidan miigo. Samsheneblo moedanze sadats natsmozdraobis saarchono simbolika charbobs mushebs damkvetis vinaobis gamkhela ekzalebat. Romeli kompaniya mushebs dakavshire? Romeli kom di arvisi mes 2 dge davis. Zotats sulat vincitsi zo romeli kompaniya der aris. Mas gakhov ra. ხელისუფლებისგან მიღებული სარფიანი შეკვეთების სიადიდეა. მილიონიან კონტრაქტებს კომპანია მაშემდეგ იღებს, რაც საარჩევნო წლების მიხედვით ნაცმოძრაობის ანგარიშების 200, 100, 50 და 30000 ლარიანი ტრანშებით შევსება დაიწყო. პრივილეგირებულ სიაში მოხვედრას კი ზიმოს დამფუძნებელი შეწირულობებს არ უკავშირებს. როგორ ეგადრებას კარგით რა. ჩეულებრივი შენებლები ვართ რა. ჩეულებრივი ძველი პროფესიონალი შენებლები ვართ და ეგ არის ეს არაფერი. საკანონმდებლო ცვლილების შემდეგ ზიმოს ნაცვლად მართვალ გუნდს მთელი შემადგენლობით უკვე ფირმის დირექტორთა საბჭო ეხმარება. ერთი თვისტინ ზურაბ კიკნაძე, ლევან მარშანია, ილია ქავთარაძე და გია უროტაძე ნაცმოძრაობის საარჩევნო ფონდს ერთდროულად 5-5000 ლარი შეეწიმნენ. თუ იურიდიული პირების უკან დგომი, ფიზიკური პირები შესწირავენ პოლიტიკურ პარტიებს და მათი ძირითადი мотиваცია სწორედ ის იქნება, რომ ისინი არიან ბიზნესის ფლობელები და ისინი გარკვეულწილად ვალდებულებას გრძნობენ, ან მათ ავალდებულებთ ვინმე, რომ ასეთი შემოწირულობა განახორციელოს, მაშინ ის პრობლემა, რომელიც ასე ვთქვათ, ვითომ კანონმდებლობით მოგვარდა, რეალურად არ მოგვარდება. ჩვენ შედეგად მივიღებთ საკმაოდ კორუმპირებულ ჯგუფს, რომელიც იქნება პოლიტიკაში და ბიზნესში რომელიც იქნება ერთმანეთთან დაკავშირებული ძალიან არაფორმალური ურთიერთობებითაც და ფინანსური ინტერესებითაც. ეს იქნება რაღაც სახელმწიფო კორპორაციის სახის მოდელი, როდესაც იქნება მმართველობის ძალიან სპეციფიკური რეჟიმი. მოგებულ ტენდერებსა და პარტიულ შეწირულობებს შორის შესაძლო კავშირს არ ხსნიან კონკურენციისა და შეწყვეტების სააგენტოში. მოკლე სატელეფონო განმარტებით ეკონომიკური უწყება ამტკიცებს, რომ ვისოლთან ერთად ზიმო თეთრისის რჩეულთა ხუთეულში მხოლოდ პროფესიული დამსახურებით მოხდა.